BMG გასულ უქმეებზე ყვარელში ევროკავშირის ორგანიზებით მედიისთვისაც მათ შორის საგანგებო შეხვედრა გაიმართა, რომელზეც დასწრების პრივილეგია და შესაძლებლობა მეც და ანასაც ჰქონდა და ფაქტობრივად ყველა შესაბამისი სამინისტროს თუ პროგრამის ხელმძღვანელთა მხრიდან ბოლო 5 წლის განმავლობაში განხორციელებული პროექტების შედეგები და ერთგვარი კომპაქტური პრეზენტაცია მოვისმინეთ. გარკვეულწილად მთავარ გამოწვევებზეც ვიმსჯელეთ. საინტერესო შეხვედრა იყო უდაოდ და ეხლა შევეცდებით მთავარი გზავნილები ჯერ რეპორტაჟით გაგიზიაროთ, რომელიც ანა ლაპიაშვილმა მოამზადა და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავშლით რამდენიმე თემას. ქართული რეწვის ნიმუშები, ბევრი ფერი, სუფთა ჰაერი, გემრიელი საჭმელი, ახლა დამოვლებული ჩურჩხელა, კარგი განწყობა და ღვინო, კახეთში სხვაგვარად, აბა როგორ შეიძლება. აქ ღვინოც დაელია და მასტერკლასებიც ჩატარდა. ან ბოთლი უნდა გავაშოროთ დაახლოებით თვალი ზომით და ერთი ეშმაკობა ვიხმაროთ, ორი ზოლი აქვს ამ ბოთლს. ცოტა იმ ზოლს ვაფიქსირებთ. გავუსწორებთ. თავარი კი მასპინძლის ისტორიაა. წლიურად უშვებთ 1300 სტუდენტს. მალხაზ ასლამაზაშვილი ამბობს, რომ პროფესიული კოლეჯის ICS ასოც კომპანიასთან თანამშრომლობით სტუდენტების დასაქმების მაჩვენებელი ამ დროისათვის 77%-იანია. ხშირად ვატარებთ შეხვედრებს დამსაქმებლებთან, მასტერკლასებს, რაც ამავდროულად ხელს უწყობს იმას, რომ მათი მხრიდან ხდება სტუდენტების გაცნობა და შესაბამისად წარმატებული სტუდენტები ადვილად საქმევიან. მასტერკლასები ჟურნალისტებსაც ჩაუტარდათ. ნასწავლი ხრიკებიც ათვისებულია, მაგრამ დამსაქმებელმა თავისთან არც ერთი დაიტოვა. მიკროფონის ჭერას მიჩვეულებმა ცოტა სამზარეულოშიც ვიტრიალეთ. დაგემოვნება და პროფესიონალის შეფმზარეულის ნახელავის შეფასება უკეთესად რომ გამოგვდის, კადრებშიც კარგად ჩანს. ეტიკეტი დავარღვიეთ, არადა სომელიეს საგანგებო ლექციისა და მასტერკლასამდე გამოცდილება ამაშიც გაგვიზიარეს. ეს გრძელი დღის ბოლო ნაწილი იყო. სავანეთში ჩასული ჟურნალისტებისათვის სასიამოვნო საღამო და პროფესიული სწავლების მსურველთათვის რამდენიმე თვიანი ოფიციალური კურსის ნაწილი, რომელიც ნებისმიერი ადამიანისათვის შემოსავლის წყარო შეიძლება გახდეს. ყოველი ჩვენგანი დასაქმების უნარიანია. ამ იდეით და ევროკავშირის პროექტის დახმარებით 2013 წლიდან სახელმწიფოს რამდენიმე სტრუქტურამ მუშაობა ერთობლივად დაიწყო. აქ დასაქმების საშუალების გაზრდას უწყობთ ხელს დამსაქმებლისთვის და პოტენციური დასაქმებელი ადამიანის ურთიერთობის ხელშემწყობი პროგრამაა. პროფესიული განათლების 2013-20 წლების სტრატეგიის მიხედვით სახელმწიფო ბიუჯეტიდან ჯამში 171.830.000 ლარი დაიხარჯება. დამუშავდა და შეიქმნა ევროკავშირის კანონმდებლობასთან თავსებადი საკანონმდებლო ჩარჩო. გაიწერა სტრატეგია და ათვისება ეტაპობრივად დაიწყო. გავაკეთეთ სრულიად ახლებული ფორმატი, ელექტრონული ფორმატი სამოქმედო გეგმის, სადაც სხვადასხვა უწყებები, რომლებიც პასუხისმგებლები იყვნენ სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის შესრულებაზე, ასახავდნენ ინფორმაციას. 2014 წლიდან დღემდე პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამით 35471 ადამიანი გადამზადდა. რეფორმების განხორციელების მიზნით შემუშავდა არაერთი დოკუმენტი და განისაზღვრა შესაბამისი სერვისები. კონკრეტულად ეს ეხება პროფკონსულტირებას, კარიერის დაგეგმვას, პროფილირებას და ეს სერვისები დაეხმარება და ეხმარება ჩვენს სამუშაოს მაძიებლებს დროულად განსაზღვრონ მათი ინტერესების გათვალისწინებით, კარიერის დაგეგმვაში სწორად აირჩიონ პროფესია. ვრცელი და საჭირო ბიუროკრატიის პარალელურად პროფესიული განათლება რეალური დასაქმების შესაძლებლობით კონკრეტული ადამიანების შემოსავლებსა და კონკრეტულ სტატისტიკაში აისახება. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის 24 თვიანი პროგრამის მონაწილეებიდან დასაქმებულთა რაოდენობა 191 ბენეფიციარია. ჩვენ პროექტის შედეგები მხოლოდ და მხოლოდ რაოდენობრივი მაჩვენებლებით არ გაგვისაზღვრია, არამედ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ხარისხობრივი მაჩვენებლების შეფასებას. მომავლის გეგმების განხილვა მედიასთან დისკუსიისას ყველაზე აქტიური ნაწილი გამოდგა. წინ კიდევ ბევრი გამოწვევა და მაინც მსმენელებიც და მომხსენებლებიც ყველა თანხმდება, რომ ყოველი ჩვენგანი დასაქმების უნარიანია.
პროფესიული განათლება ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაა ყველა მონაცემის ერთ სიუჟეტში ჩატევა რამდენად გამოგვივიდა არ ვიცი, მაგრამ ერთგვარად ამ ინფორმაციის შევსებას უკვე სტუმრებთან ერთად შევეცდებით. მოდი ჯერ დავიწყოთ პროფესიული განათლების განმარტებით, რომელიც არის იგივე სახელობო განათლება და რომლის დახმარებითაც ადამიანები დამხმარე სამუშაოების შესასრულებლად ემზადებიან. მოკლედ მას პინძლობთ სტუმრებს ნინო ყოჩიშვილი, ევროკავშირის პროექტის მენეჯერი და ირინა წეროძე, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროფესიული განათლების დეპარტამენტის უფროსი არიან ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა სტუდიაში სტუმრობისათვის. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე საათი დაუთმეთ საუბარს ყვარელში სტუმრობისას, ამ თემაზე შევეცდოთ, რომ მოკლედ ჩავატიოთ ეს ყველაფერი. ტყუილად არ განმიმარტია, რას ნიშნავს პროფესიული დასაქმება. რამდენად გვესმის დღეს რეალურად, რამდენად დაინახა ევროკავშირმა საჭიროა, როდესაც ჯერ კიდევ წლების წინ დაიწყო ამ პროექტზე მუშაობა და ბევრი მიმართულებით ჭირდება მუშაობა. ეს არის ბაზრის მოკვლევა, კონკრეტული საკანონმდებლო ბაზის შემუშავება, ჩარჩო ხელშეკრულებების გაფორმება, ასე შემდეგ და რა თქმა უნდა სასწავლებლები და ადამიანები. თავარი გამოწვევა რა იყო ამ დროისათვის და დღეს რა შედეგი გვაქვს? ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო შეკითხვისთვის. მართლაც პირველი წელი არ არის, რაც ევროკავშირი ძალიან ინტენსიურად თანამშრომლობს საქართველოსთან როგორც პარტნიორთან პროფესიული განათლების რეფორმის განხორციელების კუთხით. ჩვენ 10 წლის წინ დავიწყეთ მხარდაჭერა ძალიან ინტენსიური, ხოლო ბოლო 5 წლის განმავლობაში უკვე პროფესიული განათლების დასაქმებასთან, დასაქმების სერვისებთან ურთიერთკავშირის დამყარებაში ვეხმარებით ქვეყანას. რატომ? პროფესიული განათლება, როგორც თქვენ ბრძანეთ, არის სახელობო. იძენ პროფესიას, ხელობას, რომელიც შეიძლება როგორც დამსაქმებელს შესთავაზო, ასევე შენ თვითონ გამოიყენო შენ საკუთარ ოჯახში, იქნება ეს სოფლად თუ ქალაქში და რა თქმა უნდა, ამან შემოსავლებზე დადებითად უნდა არ აქვს ასაკი. არ აქვს არც ასაკი, არც შეზღუდვები, თავარია იპოვო ის ძლიერი მხარეები, რომელიც შეიძლება განავითარო შენში და შესაბამისი პროფესია შეარჩიო. ერთი მხარე არის კონკრეტული არჩევანი და მეორე რაც ამ წლების განმავლობაში არჩევანის მრავალფეროვნებამ განაპირობა. პროფესიებიც უფრო მეტი არსებობს და სასწავლებლების მიხედვით კიდევ უფრო დიფერენცირებულია. ამ მიმართულებით იყო ბევრი სამუშაო ჩატარებული. ეკონომიკის სამინისტრომ გააკეთა მოკვლევა ბაზრის. ჯანდაცვის სამინისტრომ შექმნა გარკვეული ბაზა, რომლითაც ადამიანებს ინფორმაციის გაცვლა გამოსვლა შეუძლიათ და კონკრეტულ თქვათ ვაკანსიებთან დაკავშირებით ინფორმაციის მიღება. განათლების სამინისტროს სამუშაო მდგომარეობდა იმაში, რომ შესაბამისი პროგრამები შეექმნა. ინტერესი როგორი არის პირველ რიგში ადამიანების ეს მაინტერესებს და მეორეს მხრივ ამ დროის განმავლობაში რა შეემატა პროფესიული სასწავლებლების რაოდენობა მონაცემებს თუ ჩავხედავთ, კერძოების უფრო მეტია ვიდრე სახელმწიფოების. ეს შეიძლება პლუსათაც ჩავთვალოთ, იმიტომ რომ რეალურად კერძო სექტორი არის დამსაქმებელი და მათი ინტერესი კონკრეტული მიმართულებით თუ არსებობს, ესე იგი სასწავლებელსაც უფრო მეტი მნიშვნელობა ექნება. რა შედეგი გვაქვს თქვენი სამინისტროს მუშაობის ამ პერიოდის შემდეგ? შევეცდები ძალიან მოკლედ გიპასუხოთ რამოდენიმე ესეთ კომპლექსურ კითხვაზე. პირველ რიგში მინდა დავამატო თქვენს განმარტებას პროფესიული განათლების შესახებ, რომ ეს არის ადამიანის ნებისმიერ ასაკში პრაქტიკული უნარების განვითარების ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება. როგორც მოგეხსენებათ, პრაქტიკული უნარების განვითარება არის საფუძველი იმისა, რომ ადამიანი დასაქმდეს ნებისმიერ ასაკში და ის დასაქმდეს იყოს კონკურენტუნარიანი შრომის ბაზარზე. რაც შეეხება მოთხოვნას და რა შეიცვალა ზოგადად სისტემაში, ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეებია, რაც ეხება და მოსახლეობისთვის რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო, ეს ეხება ახალ სერვისებს, ხომ, საგანმანათლებლო სერვისებს. ანუ რას თავაზობს დღეს სახელმწიფო ადამიანებს, რომლებიც თქვათ 15 წლის შემდეგ ეს გახლავთ ასე ვთქვათ საბაზო განათლების მქონე ატესტატის მქონე ადამიანს შეუძლია უკვე ჩააბაროს პროფესიულ პროგრამაზე და მთელი ცხოვრების მანძილზე სწავლის პრინციპი არის უზრუნველყოფილი, ნებისმიერ ასაკში მას შეუძლია შეიძინოს ან ახალი პროფესია, ან უბრალოდ გაიუმჯობესოს მისი უნარ-ჩვევები. რაც შეეხება სერვისებს, ანუ ჩვენი მთავარი ამოცანა, განათლების სამინისტროს ამოცანა იყო ეს ორი სისტემა, ანუ განათლების პროფესიული განათლების სისტემა, როგორც მიმწოდებელი და მოთხოვნა ბაზარზე, კვალიფიციურ კადრებზე დაკავშირებულიყო ერთმანეთთან. ეს ამ კავშირის უზრუნველყოფა არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველა ეტაპზე, როგორც განათლების ჩამოყალიბების ეტაპზე, ასევე მისი მიწოდების პროცესში. სწორედ ამაში უპრეცედენტო დახმარება იყო ევროკავშირის, როდესაც ეს ორი სექტორი მოთხოვნა მიწოდებას შორის დისბალანსის აღმოსაფხრელად დაუკავშირდა ერთმანეთს. თუმცა რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ ძალიან ბევრი გამოწვევაა, იმიტომ რომ გამოწვევა მდგომარეობს იმაში, რომ კერძო და საშუალო ბიზნესის საჭიროებების დაკმაყოფილება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ შეიქმნას კიდევ დამატებითი სამუშაო ადგილები და ეს ამ ადგილებზე მოთხოვნა უნარებზე იყოს ის, რასაც მიაწვდის პროფესიული განათლება. დღეს ჩვენს
სისტემაში არსებობს დაახლოებით 100-150-მდე პროფესია. თუმცა შეიძლება ვთქვათ, რომ ეს პროფესიები არის უფრო ტრადიციული. ჩვენ ბოლო 1 წლის განმავლობაში დავიწყეთ უკვე მომავლის პროფესიებზე ზრუნვა. ახალი უნარების, ასე ვთქვათ, მიწოდება და გამომუშავება ადამიანებისთვის, რომლებიც ჩააბარებენ პროფესიულ პროგრამებზე და ძალიან საინტერესო პროგრამები არის შეთავაზებული. ეს ტრადიციული პროფესიების, როგორც არის მაგალითად შემდუღებელი, ელექტრიკოსი და ასე შემდეგ, ამად გარდა ჩვენ ვთავაზობთ მოსახლეობას ისეთ პროფესიებს, მაგალითად, როგორც არის IT სფეროში, ყველა ახალი მიმდინარეობა და მიმართულების. განათლების სამინისტროსთვის გამოწვევა არის პროფსასწავლებლების არა როგორც ცუდი სიტყვა შეიძლება იყოს ხელმოცარულთა გამოსავალი, ან უმაღლესში ვერ მოხვედრილთა, თქვათ, სასწავლო დაწესებულებანის შემდეგ იყოს ჯაჭვი გაკეთებული სკოლის განათლების, პროფსასწავლებლის, უმაღლესი განათლების და ასე შემდეგ ამ ერთიანობის შექმნის. რა ეტაპზე ვართ ამ ნაწილში იმისათვის, რომ თუნდაც მინდა რომ მე გადავიდე საზოგადოების აღქმაზე და დამოკიდებულებაზე, რომ არ იყოს ეს რაღაცა ცალკე მდგომი, თქვათ, სფერო ან მიმართულება, რომელსაც ადამიანები მიმართავენ მაშინ, როცა თავიანთი პროფესიით ვერ ახერხებენ სამსახურის პოვნას. როგორც აღნიშნე, ეს არის ერთ-ერთი სერვისი, ხო? რომელიც თქვა დღეს დაკავშირებულია ჩიხთან. ანუ ეს ჩიხი გულისხმობს იმას, რომ 9 კლასიდან გამოსული ბავშვი, რომელიც ჩააბარეს პროფესიულ პროგრამაზე, თუ მას შემდგომში მოუნდება ვეღარ აგრძელებს სწავლას უმაღლეს პროგრამაზე. ანუ ეს ჩიხი ახალი კანონით, რომელზეც ჩვენ სულ მუდმივად ვსაუბრობთ, იქნება აღმოფხრილი და ჩვენ გვაქვს ძალიან ამბიციური გეგმა, რომ 2019 წლის გაზაფხულისთვის ჩვენ დავასრულოთ ზოგადი განათლების ინტეგრაცია პროფესიულ პროგრამაზე. ეს ნიშნავს იმას, რომ ბავშვი, რომელიც გამოვა მე-9 კლასიდან, პროფესიის შეძენასთან ერთად მას საშუალება იქნება გავიდეს იმ სასწავლო შედეგებზე, რომელიც არის გათვალისწინებული მე-10, მე-11 და მე-12 კლასში. ანუ მის მიერ აღებული დიპლომი იქნება გათანაბრებული სრულ ზოგად განათლებასთან. რაც ნიშნავს იმას, რომ სისტემაში მოქნილობა არის უზრუნველყოფილი და ადამიანს როცა შეუძლია, როცა მას უნდა შეუძლია გააგრძელოს სწავლა და შემდგომ საფეხურებზე, განათლების შემდგომ საფეხურებზე, ან თუნდაც შეიძინოს კიდევ მეორე პროფესია, მესამე პროფესია, იმიტომ რომ შეზღუდული არ არის ეს რაოდენობა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს იმისათვის, რომ ჩვენ იმიჯი, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ და ვიცახეთ, რომ არ არის დღეს პროფესიული განათლება მიმზიდველი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ სწორედ ეს, რომ ეს იყო ჩიხი. თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 8 თვიანი, ასე ვთქვათ, პერიოდი ჩვენ გვეყოფა იმისათვის, რომ ყველა არსებულ პროგრამაში მოვახდინოთ ინტეგრირება ზოგადი განათლების, ასე ვთქვათ, საგნების და ადამიანები, რომლებსაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან მომხიბვლელი და წინადადებაა, იმიტომ რომ ნებისმიერ მშობელსაც თუნდაც მოუნდება მისმა შვილმა ისწავლოს, ანუ ჩვეულებრივად მიიღოს სრული ზოგადი განათლება და პარალელურად მას ჰქონდეს პროფესია. თუნდაც ძალიან პოპულარულია ბავშვებში IT მიმართულება და ძალიან ბევრი, ვთქვათ, ხელოვნების და შემოსავლების ძალიან ადრეულ ასაკში. ირინა, რეალურად მოვიდრე ნინოს დაუბრუნდებით, აი 100-150-დან რაც ახსენეთ. აი რა შეიძლება იყოს ყველაზე პოპულარული მოთხოვნადი, იმიტომ მე მაინც გონია რომ ბაზარია დამსასრულებელი. მოთხოვნადი, ანუ თუ შევხედავთ მოთხოვნადი აპლიკანტების მხრიდან და მოთხოვნადი შრომის ბაზრის მხრიდან, ან დამსახურების მხრიდან, სხვაობაა. აშკარად სხვაობა. დღეს შრომის ბაზარი ითხოვს სამშენებლო მიმართულების სპეციალისტებს, შრომის ბაზარი ითხოვს ენერგეტიკის მიმართულების სპეციალისტებს. თვითდასაქმებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია აგრარული მიმართულება და სოფლის მეურნეობის სფერო. თუმცა, თუ კი შევხედავთ ჩვენ მოთხოვნა აპლიკანტების მხრიდან, ეს გახლავთ ოფისის მენეჯერი, ბუღალტერი, თან რეგიონებში, სადაც გაჯერებულია უკვე ბაზარი ესეთი სპეციალისტებით. ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის საკომუნიკაციო სტრატეგიაში მოვახდინოთ კომუნიკაცია სწორედ მოთხოვნა რაზე არის იმ პროფესიებზე, რომ როდესაც ჩვენ ვიძახეთ, რომ ყველა ჩვენგანი დასაქმების უნარიანია, ეს ნიშნავს იმას, რომ მას, როდესაც ის შეიძენს პროფესიულ განათლებას, მას უნდა დახვდეს უკვე დამსაქმებელი მზად იმისათვის, რომ მოწონს თქვენი ენთუზიაზმი, მათ შორის იმ 8 თვისთან დაკავშირებით, რაც ახსენეთ, მაგრამ მაქვს ესეთი კითხვა. რაზეც შორის ყველაშიც გქონდა საუბარი. მეორეს მხრივ, მე არ ვაკნინებ არც ერთ შემთხვევაში სამინისტროს როლს, მაგრამ სამინისტრო ხომ არ არის მარტო ამ გამოწვევაში, რასაც დეკლარირებული პრიორიტეტი ქვია განათლების სისტემის 4-იანი, ხა კიდე სხვა პუნქტიანი გვექნება და ამაში ცოტა ყველა მონაწილე უნდა იყოს ჩართული. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, არ ვაკნინებ განათლების სამინისტროს როლს, მაგრამ რჩება შთაბეჭდილება, რომ სამინისტრო ყველა მომენტში არის მარტო. იქნება ეს პოპულარიზაცია პროფესიული მიმართულების და განათლების, იქნება, ანუ ჩვენ ვაცხადებთ რაღაცას პრიორიტეტად, კარგია, ბიუჯეტი
გაორმაგდა განათლების ძალიან მაგარია. ევროკავშირი არის თავისი უზარმაზარი ფონდებით, გამოცდილებით იმით ჩართული, მაგრამ ხომ არ არის წრე გასაფართოებელი. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის თემა, რომელსაც სჭირდება ძალიან დიდი დრო იმისათვის, რომ ადამიანებმა დამოკიდებულება შეიცვალონ, ამას ძალიან დიდი დრო სჭირდება, თუმცა ამაზე უნდა ილაპარაკოს საზოგადოების ყველა ჯგუფმა, მედიამ, მთლიანად მთავრობამ, დამსაქმებელმა, ანუ რომელიც არის რეალურად მომხმარებელი იმ პროდუქტის, რასაც ქმნის სახელმწიფოსთან ერთად თვითონვე დამსაქმებელი, იმიტომ რომ დუალური პროგრამები, როგორც მოგეხსენებათ, არის პრიორიტეტი და მასშტაბის ზრდა, როგორც იცით, დაიწყო წინა წელს და ძალიან გაფართოვდა ეს რაოდენობა პროგრამების, რომელიც დუალურად ხორციელდება და ჩვენ სახეზე გვაქვს აშკარად კმაყოფილება დამსაქმებლის დუალური პროგრამების განხორციელების მიმართულებით. ეკონომიკის სამინისტროს მიერ ჩატარებული კვლევა, რომელიც თქვენ ახსენეთ, ძალიან საინტერესო მიგნებები არის ამ კვლევაში, მაგალითად დამსაქმებელი ასახელებს ზოგადი უნარების დეფიციტს კადრებში, იმიტომ რომ ტექნიკური უნარების შესწავლა და ასევე რეფორმის შედეგი, რომელიც ნიშნავს იმას, რომ ცოტა უფრო გაუმჯობესებული ხარისხი არის უკვე პროფესიული განათლების კურსდამთავრებულების, მაგრამ ზოგადი უნარები დღეს ევროპაც ამას ებრძვის. ზოგადი უნარები ეს არის სამეწარმეო უნარჩვევები და ეს არის ეგრეთ წოდებული digital skills. ეს არის ყველაზე დეფიციტური უნარები, ისევე როგორც ჩვენთან ეს არის ახალი ინფორმაციის აღქმა, ეს არის კრიტიკული აზროვნება, ანალიტიკური აზროვნება, ჩვენთანაც იგივე გამოიკვეთა აბსოლუტურად, იმიტომ რომ ამ უნარების შესწავლა 3 თვის განმავლობაში ტრენინგზე შეუძლებელია. ამიტომ ამ მიმართულებითაც პროფესიული განათლების რეფორმა გულისხმობს იმას, რომ პროფესიის შესწავლასთან ერთად ჩვენს პროგრამაში ინტეგრირებული არის ზოგადი მოდულები. ანუ ადამიანი, როდესაც ირიცხება პროფესიულ პროგრამაზე, ის იწყებს ჯერ კომუნიკაციის შესწავლით, მეწარმეობის შესწავლით. ანუ აი ესეთი ზოგადი ინტერპერსონალური სკილები, რასაც ქვია უნარები, ჯერ ვიწყებთ იმითი, რომ ადამიანი ჩამოყალიბდეს არა მხოლოდ შემდუღებლად, არამედ სრულფასოვან მოქალაქედ. ჩვენი იმედი ნამდვილად გქონდეს თქვენ პირადად და სამინისტროს ამ თემაში BMG-ს. განათლების ნაწილი არის ძალიან დიდი და ვერ ამოუწურავთ ვერაფრით, მაგრამ არის საკანონმდებლო მიმართულებებითაც ბევრი ევროპასთან დასახლოვებელი, თქვათ, პაკეტები გასაკეთებელი, ბევრ ნაწილში ჯერ განხილვების ეტაპზე ვართ. თქვენი გადმოსახედიდან თქვენ ყველა მიმართულებით იყავით პროგრამის კოორდინატორი ამ ნაწილში და ყველა ინფორმაციას ერთდროულად ფლობთ. მე რესპონდენტებსაც ვკითხე ყვარელში, რომ რამდენი სიცოცხლის უნარიანია ის პროგრამები, რომელიც დაიწყო იგივე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის, რამდენად იყო თქვათ მომავალში თავად დამსაქმებლის მხრიდან ინტერესი, რომ კიდევ ახალი თქვათ ადამიანები დაესაქმებინა მას ამ სასწავლებლებიდან. თქვენ როგორ აღიქვავთ ამ 5 წლის შეჯამებით, თითქმის 5 წელი შეგვიძლია ვთქვათ, 5 წლის შეჯამებით ამ პროგრამების სიცოცხლის უნარიანობას და განგრძობადობას, ეფექტი რა მოგვცა მან? კიდევ ერთხელ ძალიან საინტერესო შეკითხვა გაქვთ. ჩვენ სპეციალურად გავაკეთეთ ორგანიზება, გავაკეთეთ ამ მედია ტურს პროგრამის ბოლოსკენ. რატომ? იმიტომ რომ გვინდოდა კონკრეტულ შედეგებზე საუბარი და როდესაც შედეგებზე ვსაუბრობთ, საერთოდ ევროკავშირის მიდგომა არის მდგრადობა, არის ამოსავალი წერტილი. რამდენად მდგრადია ის თანამშრომლობა, ის ინვესტიცია, რომელსაც ევროკავშირი ამა თუ იმ სფეროში დებს. ახლა ვერ გეტყვით რომ ერთი პროგრამით ამოიწურება ყველაფერი, ამიტომაც არის რომ უკვე ჩვენ 10 წლის განმავლობაში პროფესიულ განათლებასთან ძალიან ინტენსიური მუშაობა გვაქვს და უკვე მეხუთე წელია, რაც დასაქმების სერვისებთან, რაც სიახლეა საქართველოში, იმიტომ რომ აქამდე თითქმის რამდენიმე წლის წინ საერთოდ სახელმწიფო დასაქმების ხელშემწყობი სამსახური არ არსებობდა, როგორც ასეთი. და შრომის ბაზარი, მოლოდინი იმისა, რომ შრომის ბაზარი თვითონ დაარეგულირებდა იპოვი და კურსდამთავრებულს ამან ვერ იმუშავა ქვეყანაში. სწორედ ამიტომ მოხდა. ჯერ ისევ გვაქვს დეფიციტი. რა თქმა უნდა, და ამაზე საჭიროა მუშაობა. ამიტომაც ჩვენ გავაგრძელებთ ამ თანამშრომლობას, თუმცა თქვენ ახსენეთ, შშმ პირებზე უკვე სახელმწიფო პროგრამაც არსებობს. ინსტიტუციონალიზაცია წავიდა იმ პროგრამების, რომელიც შეიძლება არასამთავრობო სექტორიდან წამოწეული იქნა პილოტირების სახით ერთ რეგიონში, შემდეგ განვრცობა მოხდა და უკვე თანამშრომლობენ. ის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც იყო წარდგენილი და რომელიც ძალიან კარგ საქმეს აკეთებს და შრომის სამინისტრო ისინი დამიჯერეთ თანამშრომლობენ და საკმაოდ კარგი მზარდი შედეგები აქვს და მდგრადი შედეგები, იმიტომ რომ მონიტორინგსაც ეს არ არის ასე დასრულდა პროექტი და ის ორგანიზაცია განმახორციელებელი ივიწყებს. ისინი მონიტორინგს უწევენ და მე გარკვეულ პერიოდში ამაზე საუბარიც გვაქვს ხოლმე მათთან. თქვენი პროგრამა, რომელიც გააგრძელებადია და 2020 წლამდე არის გაწერილი კონკრეტული ნაბიჯები. რას იტოვებს მთავარ აღმოსაფრთხოელ გამოწვევად ან ხარვეზად, რომელიც დღეს სისტემაში გვაქვს? ჩვენი ახალი პროგრამა, რომელზეც ჩვენ უკვე წელიწად
წად ნახევარია რამდენიმე სამინისტროსთან ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებთან ძალიან ინტენსიურად ვსაუბრობთ 20-ზე არა 22-ზე არის გათვლილი იმედია რომ წელს შევძლებთ ფინანსური ხელშეკრულების ხელმოწერას რომელიც საშუალებას მოგცემს კიდევ უფრო ვრცელი მასშტაბური პროგრამით დავეხმაროთ რეფორმის განხორციელებას ეს დამოკიდებულია გარკვეულწილად რაღაც ტექნიკურ მოლაპარაკებებთან და ასევე პროფესიული განათლების კანონის მიღებასთან. ასე რომ ჩვენ სულ მოუთმენლად ველოდებით ამ კანონის დალაში შესვლას, რატომ? იმიტომ რომ ამ კანონმა უნდა გახსნას საშუალებები, რომელზეც ირინა მისაუბრა, რომ ადამიანს ნამდვილად ჩიხურობის აღმოფრის შემდეგ კონდეს საშუალება ისწავლოს მთელი ცხოვრების მანძილზე პრაქტიკულად და არა მარტო თეორიული განაცხადების საფუძველზე. ჩვენ ვითანამშრომლებთ როგორც შრომის ბაზართან, აუცილებლად, იმიტომ რომ ის რაც ბრძანა ირინამ ძალიან ნიშანდობლივია. ერთი არის აცხადებს შრომის ბაზარი, მეორეა რაც ჩვენს ტვინებშია, ჯერ კიდევ ბუღალტერია უნდა ვისწავლო აუცილებლად და დავსაქმდები, ხომ? ინფორმირებული გადაწყვეტილებების მიღება არის აუცილებელი თითოეული ჩვენგანის მიერ. როდესაც მე პროფესიას ვირჩევ არა იმიტომ, რომ ის მოუმწონს, ან მეზობელს, ან ჩემი ოჯახის წევრს, ან მე ამ ხანაკსა აქვს არჩეული, არამედ იმიტომ, რომ მე ვიცი მომავალში როგორ დავსაქმდები და ამაში პროგნოზირება დაგვეხმარება ძალიან, რაც ამ ეტაპზე ჯერ არ არის საქართველოში. იმ მომავალი პროფესიების, რომელიც ქვეყანაში რამდენიმე წელიწადში იქნება მოთხოვნადი. აი ამაზე იქნება აქცენტი გაკეთებული და იმ მოთხოვნად პროფესიებთან რამდენად შესაბამისია განათლება. წინასწარ გვეცოდინება არჩევანისას რამდენის მიღებას შეცვლებთ ჩვენი პროფესიით? ხო, უბრალოდ ინტერვიუს მიღმა ბევრი გვექნება კიდე სასაუბრო. აბსოლუტურად სწორი ბრძანა ირინამ, რომ მედიის როლი აქ არის სრულიად უნიკალური. ეს არ არის რაღაცა ბანალური ინფორმაციის გადაცემა, სტორიტელინგი, აქ სხვა რამ არის გასაკეთებელი. მეც იმ საბჭოთა განათლების ნაშიერი ვარ ამ შემთხვევაში და ვიცი ის პრობლემები რეალურად რაც ჩვენში არის გამჟდარი. თუმცა პროფესიულ განათლებას თვისებრივად სხვა ხიბლი აქვს, რომლისთვისაც განწირული კი არაა. სადავარ ნებისმიერმა ჩემი ოჯახის წევრმა, მათ შორის უმცროსმა ისაკაძეებმა ენთუზიაზმით მოგიდონ ხელი, იმიტომ რომ ვიცი რომ ეს შემოსავლიანი და მოთხოვნადი იქნება. დანარჩენზე სხვა დროს და მოგვიანებით, მანამდე კი კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ნინო ყოჩიშვილს, ევროკავშირის პროექტების მენეჯერს, ზოგადად ევროკავშირს ჩემგან განსაკუთრებული მადლობა ესეთი მუდმივი მხარდაჭერისთვის სხვადასხვა პროგრამებით და თემებით. წარმატებები მინდა უსურვო ირინა წეროძეს, იგი საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროფესიული განათლების დეპარტამენტის უფროსია. დიდი ალბათობით შემდეგ კვირაში ახალი მინისტრიც მივა და რაც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ეს იქნება მიხეილ ბატიაშვილი. დაველოდოთ ამ ინფორმაციას, რამდენად გამართლდება ჩვენი მორიგი პროგნოზი ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა ეს ჩვენ სტუმრებს არ ეხება, ეს BMG-ის პროგნოზია.